Tuberculostan brzolis msoplio dghestan dakavshirebit municipalitetis meriis sazogadoebrivi janrtvelobis centris organizebit sakonferentsio darbashi sainformatsio khasiatis shekhvedra gaimarta. Prezentatsiis mizani daavadebastan dakavshirebit sazogadoebis tsnobierebis donis amagleba da stigmis dazleba. 24 martie este tuberculoza მსოფლიო დღე, am დღეს აღნიშნავ ჩვენი მუნიციპალური ცენტრი და ვხვდებით მოსახლეობას და მერიის და საკრებულოს წარმომადგენლებს, გვინდა ინფორმაცია მივაწოდოთ ზოგადად ამ დაავადების შესახებ, მისი გავრცელების მკურნალობის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში ტუბერკულოზის გამოკვლევა მკურნალობის ჩათვლით არის უფასო და სრულად აფინანსებს სახელმწიფო, ჩვენი ცენტრი აკეთებს ეპიზედამხედველობას ტუბით დაავადებულ პირებზე და ეს კონტროლი მიმდინარეობს მანამ, ვიდრე პიროვნება არ გამოჯანმრთელდება. Tuberculozi ძალიან ვერაგი Adam te vita avadeba, amitom didi moptile bacele de bati teoli adamianitan, minimum unda vițodet, robe brzolot am avadeba, să tava marțot, imitom rom, tuberculozi n-am bilut, am scancor nebati avade. Როგორც ჯანდაცვის ცენტრის ეპიდემიოლოგი ამბობს, გასულ წელს ესტაპონში ტუბერკულოზის 14 შემთხვევა დაფიქსირდა, რომლებიც პროგრამით გათვალისწინებული მომსახურებით სარგებლობენ, რაც სრულად ფინანსდება სახელმწიფოს მიერ. ესტაპონის მუნიციპალიტეტში მე დავიწყებ, რომ არის წელიწადში ფილტვის ტუბერკულოზის 14 შემთხვევა გასულ წელს. Da, stabilurat narchundeba es ritsqi, radganas წლებში და დაახლოებით ამ რაოდენობის ინფიცირებული ყავდა და მთავარი ის არის რომ არ იკლებს აგრესიულ ადამიანებში ისეთი ნიშნებით ვლინდება საკმაოდ აგრესიული ფორმებით. მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა არის ტუბერკულოზის საეჭვო ნიშნები და განვითარების რისკ ფაქტორები. Tuberculoza უძველესი დაავადება მოსახლეობას დღემდე ემუქრება ეს ინფექცია. Adre am dăvăde pas celexut o depunen, eșla trestre obit, își arse bopsam dăvăde bis riscii, dalien magali, mi s-a pus romadamiani, mai îți odes răstan cu acșacme, unde îți odes rădăvăde bar, simptome bie xasiateps, eșaris zilit hadi simptome bie. Xvela gahangzilebuli 2-3 კვირაზე მეტი, ცხელება ასევე gahangzilebuli 37 გრადუსი, საერთო სისუსტე, უმადობა, ოფლიანობა, ტკივილი გრუნკერტის არეში და თუ ასეთი სიმპტომები აქვს ადამიანს, არ არის აუცილებელი ყველა ერთად იყოს გამოხატული, ერთი სიმპტომიც რო იყოს მაგალითად ხველა გახანგრძლივებული, ადამიანმა უნდა მიმართოს აუცილებლად ტუბერკულოზურ კაბინეტს. Ასეთი გვაქვს ზესტაფონში ფიზიატრი ყავს, რომელიც სადაც ხდება სახელმწიფო პროგრამაში ჩართვა ასეთი დაავადების, უფასოდ სრულად უფასოდ ხდება მათი გამოკვლევა და დაავადების აღმოჩენის შემთხვევაში ანუ დიაგნოზის დასმის შემთხვევაში და მკურნალობაში ჩართვა. მკურნალობის კურსი გრძელდება კეთილსაიმედოობის პირობებში 3-დან 6 თვემდე. ტუბერკულოზის საერთაშორისო დღე 1982 წლიდან ყოველწლიურად აღინიშნება, როდესაც ნობელის პრემიის ლაურეატმა გერმანელმა მეცნიერმა რობერტ კოხმა ტუბერკულოზის გამომწვევი მიკრობაქტერია აღმოაჩინა და საფუძველი დაუდო დაავადების მკურნალობას. 24 მარტს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ყველას გაერთიანებისკენ და ისეთი მძიმე სენის წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებს, როგორიც ტუბერკულოზია. Დროულად აღმოჩენილი და სწორად ნამკურნალები ტუბერკულოზი სრულად განკურნებადი დაავადებაა.